100-ჰერციანი AMOLED ეკრანი, 108 მეგაპიქსელიანი კამერა, 8-ბირთვიანი პროცესორი, დიდი მეხსიერება და სტილუსის მხარდაჭერა. გამოცადე უახლესი Samsung Galaxy S22 სერიის უსაზღვრო შესაძლებლობები. შეიძინე ალტას მაღაზიებში ან ვებგვერდზე online. და საჩუქრად მიიღე Galaxy Buds სერიის ყურსასმენები და სწრაფი დამტენი. ასევე საჩუქრად ეკრანის შეცვლის 1-წლიანი გარანტია. Trade-in აქციით სარგებლობის შემთხვევაში კი ისარგებლეთ დამატებითი ფასდაკლებით. Alta, Samsung-ის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში.